2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში შესაძლოა საქართველოს 30000-მა მოქალაქემ მონაწილეობა ვერ მიიღოს. ამრიც ყველა ის პირი განეკუთვნება, რომელიც ფიზიკურად თბილისში ცხოვრობს, თუმცა ოფიციალურად რაიონებშია დარეგისტრირებული. მანძილის, სიშორის გამო ისინი სავარაუდოდ საჭირო დროს საარჩევნო უბანზე ვერ გამოცხადდებიან. Леван Жоржолиен დედაქალაქში 4 წლის წინ ქუთაისიდან ჩამოვიდა. თბილისში 20 წლის სტუდენტი ნაქირავებში ცხოვრობს, თუმცა მას პირადობის მოწმობაში საცხოვრებელ მისამართად ქუთაისი უწერია. Თუ კითხოთ ქუთაისში არ ჩავედი, ხმას ვერ მივცემ. ჯერჯერობით ლევას არჩევნებში მონაწილეობა არ მიუღია, თუმცა ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის სურვილი აქვს. არ სურს, რომ მისი ხმა დაიკარგოს. რამდენად მოხეხდება ის, რომ მე ქუთაისში ჩავიდე არჩევნებისთვის და შემდეგ ჩამოვიდე, ეგ უკვე არ ვიცი, იმიტომ რომ შესაძლებელი რომ ინტერეს სხვა საქმე მქონდეს ან სამუშაო ვთქვათ მიულინება. გაზეთ რეზონანსში გავრცელებული ინფორმაციით 2009 წელს რეგიონებიდან ლევანის მსგავსად თბილისში 7952 ადამიანი გადმოსახლდა. დედაქალაქში ასეთი პირების რიცხვი დაახლოებით 30000 შეადგენს. მათ შესაძლოა არჩევნებში მონაწილეობა ვერ მიიღონ. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა საერთოდ. ძალიან ბევრია შიდა მიგრაცია, როდესაც ადამიანი ცხოვრობს ერთ მისამართზე და დარეგისტრირებულია სულ სხვა მისამართზე. პრინციპში ეს არის ადამიანის მოვალეობა, რომ აუცილებლად მოახდინოს თავისი რეგისტრაცია საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. თითოეულ ამორჩეულს ვამოწმეთ, აღწერთ, მონაწილეობას ვასუსტებთ თავისთავად რეგისტრაციის ადგილის მიხედვით. ამიტომ თუ კონკრეტული ამორჩეული მოქალაქე იცვლის თავის რეგისტრაციის ადგილს და ფიზიკურად ცხოვრობს მოშორებით, ვიდრე მისი რეგისტრაციის ადგილია, რა თქმა უნდა, იქ ეს თქვათ მისი ხმის რეალიზება ვერ მოხდება. პრობლემის გადასაჭრელად ამორჩეულთა სიების დამდგენ კომისიაში საქართველოს მოქალაქეებს 20-ს თავაზობენ. დედაქალაქში დაურეგისტრირებულმა პირმა სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს მიმართოს და დარეგისტრირდეს თბილისში. ან არჩევნების დღეს რეგიონში გაემგზავროს.